მე არ ვარ დარწმუნებული რომ დღესაც ასეთ ფაქტებს არ აქვს ადგილი. მიხედავთ იმისა, მეც ვარ ხელისუფლებაში. მეც მის რაღაცეები, მაგრამ მე ერთ რამეში ვარ დარწმუნებული. ხელისუფლება ამ მიმართულებით მუშაობს ყველაფერს აბსოლუტურად. ე რაში გამოიხატება ბატონო ისკო, შეგიძლიათ მითხრათ ხელისუფლების ნამუშევარი, აი ვინ დაისაჯა, რომელი ჩამდები ეგრეთ წოდებული პოლიციელი? აი მაგალითად ხარშილაძის შემთხვევაში და თათარიშვილის შემთხვევაში ორივე გამართლდნენ. ანუ ორივე შემთხვევაში ჩადება მოხდა. ის სამართალდამცავი რომელი, აი ის მაშინ რამდენი წლის წინ რომ მოხდა? არა, ეხახება ჩემთან და ხელისუფლებაშვილი და მეორე თათარიშვილი, ანუ დაახლოებით იანვრის მერე ესე 6 პრეცედენტი იყო ესე ჩემთან. ან საქმეებთან არ მაქვს უშუალო შეხება. არა, თქვენ იზახით, რომ ჩვენ მუშაობთ მაღაზიაო და რა ფორმით მუშაობთ, არიჯებიან ის ადამიანები და როგორ მუშაობთ? რა, როგორ გეკადრება? რა, როგორ გეკადრება? აგე ჩემზე კარგად ხო არ ცით რა ხდება იმ საქმეში? აი, ბატონო, ბატონო ისკო, თქვენ გვაქვს საკმარისი დრო რომ გამოთქვათ მას? რა, ძალიან ბატონო ისკო. დღეს მე გეუბნებით ძალიან ბევრი პოლიციის მუშაკი, პროკურატურის მუშაკი ძალიან დაძაბულად მუშაობს, იმიტომ რომ იცის რომ პატარა შეცდომის შემთხვევაში უნდა აგოს პასუხი. ამის გათვალისწინებით მე გეუბნებით ამ ასეთ რაღაცებს დღეს არავინ არ აქვს. თუ ვიღაცას პირადი ინტერესი აქვს ვიღაცის მიმართ რაღაცას აკეთებენ, ყველამ უნდა აგოს პასუხი. ეს არის ტრაგედია. ეს ასეთ შემთხვევები იყო ძალიან ბევრი ადრე. აი საკანონმდებლო დონეზე, ვიდრე მე იაგოსაც მინდა დაუბრუნდეთ ცოტა ხანში, მაგრამ საკანონმდებლო დონეზე როგორ ფიქრობთ?